უკვე რამდენიმე თვეა საქართველოში მთის კანონი ამოქმედდა. თუმცა, კითხვები მასთან დაკავშირებით რეალურად ამით სარგებლობს თუ არა ბიზნესი და მისცა თუ არა ამ კანონმა მათ სტიმული. ეს კიდევ ძალაშია ეს კითხვები. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ბატონი თენგიზ შერგელაშვილია ახლა ჩვენთან პირდაპირ ხაზზე. მე მას მივესალმები. მოგესალმებით ბატონო თენგიზ, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მისია ყოველ შემთხვევაში დღევანდელი ჩვენი საუბრის არის ის რომ ერთად დავითვალოს ციფრები. კონკრეტულად აი უკვე ამ სურათისთვის ამ გადმოსახედიდან რა სახის სიტუაციაა და კონკრეტულად რამდენმა ბიზნეს გაერთიანებამ თუ ფიზიკურმა პირმა ისარგებლა იმ სიკეთეებით რაც არის კონცეფციაში მთლიანად გაწერილი. გისმენთ ბატონო თენგიზ. მოგესალმებით ამჯერად უკვე ახალ ტელეარხზე თქვენ სტუდიას. მე მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე რომ თის მაღალმთიანის თის საწარმოს სტატუსი უკვე მინიჭებულია კანონების გამალობაში 50 საწარმოს. ეს არის ძალიან მრავალფეროვანი სხვადასხვა წარმოების სახე დაწყებული პულბუშეულის წარმოება, ზის წარმოება, ასევე სამშენებლო მასალების წარმოება. რამდენი ადამიანია უკვე დასაქმებული ბატონო თენგიზ ამ საწარმოებში? ეს შედარებით უფრო მცირე საწარმო, ძირითადად ესენი არის იმეწარმეები და არის გასაკვირი შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებები და სავარაუდოდ საშუალო დასაქმება შეიძლება იყოს. თოთნელ ძალიან დიდი განსხვავებაა სფეროებში, ამიტომ ამათი გასაშვალოება არ იქნება სწორი. მე მინდა ყურადღება გავამახვილო მეორე რამეზე, აგრეთვე რომ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და 10 მილიონი ლარი დამატებით გამოიყო პროგრამაში აწარმოე საქართველოში, ანუ ეს მთის განვითარების ფონდიდან, რომლითაც ხდება დაფინანსება 5-დან 15000-მდე საგრანტო დაფინანსება იმ ბიზნეს პროექტების, რომელიც უნდა იქნას წარმოდგენილი. დღეს ძალიან საინტერესოა თუმცა და ასე შემდეგ. თუმცა მაინტერესებს რეალურად ექსპორტზე ორიენტირებული რამდენია ამ საწარმოებიდან და კონკრეტულად რა სახის ბენეფიტის მოტანა შეუძლიათ თუნდაც აი ამ ეტაპზე არსებულ საწარმოებს და უსურებ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ქვეყანას ამ საწარმოების გაორმაგებას, გასამაგებას და გაათმაგებას, თუმცა ჩვენი მთლიანიში და პროდუქტისთვის ჯერჯერობით უკვე რა სარგებლის მომტანია მთლიანად აი ეს საწარმოები და მათი ბრუნვა. მე მინდა პირდაპირ გითხრათ, ჩვენ მაღალმთიან რეგიონებში არც ქონია მოლოდინი რომ რაღაც მნიშვნელოვან ინდუსტრიულ გარღვევას მოახდენდით ამ კანონით. ჩვენი ამოცანა არის რომ ადგილზე შეიქმნას ეკონომიკური განვითარების კონკრეტული კერები, შეიქმნას კონკრეტული დასაქმების ადგილები და შესაბამისად დაახლოებით 50-მდე მუნიციპალიტეტია ესეთი სადაც თუნდაც ერთი დასახლება არის მაღალმთიანი და ყოველი 100 საწარმო ახალი საწარმო რომელსაც აქ მაღალმთიანი საწარმო სტატუსი არის მნიშვნელოვანი. სულ ფაქტიურად რამდენიმე თვეა რაც ამოქმედა ეს ნორმა და უკვე 50 საწარმოს მიენიჭა სტატუსი. მე მინდა გითხრათ, ეს გარკვეული პროცედურებთანაც არის დაკავშირებული, ყველა ამ საწარმოს სტატუსი მიენიჭებს საბოლოოდ საქართველოს მთავრობა და გადის მთავრობის ხმაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო გაფართოვდება საწარმოების რიცხვი და სწორედ იმიტომ საუბრობდი მე აწარმოე საქართველოში, იმიტომ რომ მე მინდა ვისარგებლო თქვენ ეთერ და მოუწოდო მაღალმთიან დასახლებებში მცხოვრებს, რომელსაც აქვს ბიზნეს იდეები, რომ მიმართონ ამთვის ბოლომდე არის ვადა ამ პროექტების წარდგენისა, 7-3 პროექტია წარდგენილი და ჩვენ ველით რომ უფრო მეტი ბიზნესი ანდადება იქნება წარდგენილი. ეს არ არის სესხი, ეს არის გრანტი 5-დან 15000-მდე და ვფიქრობთ 10 მილიონი თუ გავყოფთ 5-დან 15000-მდე საშუალოდ ძალიან ბევრი პროექტი შეიძლება დაფინანსდეს. ბატონო თენგიზ, მაინტერესებს თუნდაც ბიუჯეტის კუთხით აღმოჩნდა მიმდინარე წელსაც თუნდაც ვარაუდობთ პროექტის ზრდას და თუნდაც ეს არის თუ არა ის პროექტი, რომელიც ბოლოს მიგვიყვანს მაგალითად ისეთი უცხების შექმნამდე, როგორც არის მაგალითად თის სამინისტრო, ან მსგავსი თქვა სახის უცხება, ან ქვე უცხება, ან ასე შემდეგ. აი მთლიანობაში როგორია ამ პროექტის მომავალი თქვენი აზრით? არა, ამაზე საუბარი არ არის. ამჯერად დღეს ჩვენ ამოცანა არის, იცით რომ 1 სექტემბრიდან შედის შეღავათების ძირითადი ნაწილი, სოციალური შეღავათები და ძალიან ბევრ სამუშაოს ატარებს როგორც ჩვენი სამინისტრო, ასევე სხვა სამინისტროები, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო, რათა ეს შეღავათები კონკრეტულ ბენეფიციარებამდე მივიდეს სრულყოფილად, იყოს შესაბამისად რეგისტრაციები ჩატარებული, ჩართულია ყველა მუნიციპალიტეტი. ასე რომ ჩვენ აქცენტი გვაქვს იმაზე, რომ როგორც სოციალური შეღავათები, ასევე საგადასახადო შეღავათები მუშაობდეს სრულყოფილად და რა თავარია შეიქმნას მართლაც განვითარების. ბატონო თენგიზ, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მაინტერესებს, აი პრევენციული ღონისძიება, რომელიც ამოქმედებასაც აპირებდა ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომ შეიძლება გარკვეულ გაყალბებასთან ან კორუფციასთან ქონოდა საქმე და რას გულისხმობ ამ ყველაფერში განუმარტავ მაყურებელს, მაგალითად ფიზიკურ პირს შეძლებოდა ამ შემთხვევაში, რომ დაერეგისტრირებინა მისი საქმიანობა, მისი კომპანია და ასე შემდეგ ბარში და შემდეგ ყოფილიყო უბრალოდ დარეგისტრირებული ბარში და შემდეგ
გაეკეთებინა საკუთარი ოპერირება მთაში, ან პირიქით და შესაბამისად აი ეს მსგავსი ესე ვთქვათ კორუფციული ფაქტორები რამდენად აღმოიფხვრა და რამდენად დაუპირისპირა ამ შემთხვევაში სამინისტრომ პრევენციული ბერკეტები ამ შესაძლებლობებს. დიახ. მოდი ეს საკითხი გავყოთ ორ ნაწილად, თორემ ეს საკითხი შეეხება საწარმოებს. საწარმოებთან მიმართებაში ხდება გაფილტრა, შესაბამისი სამუშაოებს ატარებს შემოსავლების ამსახური ფინანსი, რომელიც ფინანსური სამეთო სისტემაშია, მიდის თავრობის თომაზე და თუ ნახავთ ამ ნუსხას, რომელიც საჯაროა, აშკარად ეს არის საწარმოები, რომელიც შეიქმნა ადგილზე, მუშაობენ ადგილზე, ისეთი ანუ გაყალბების ფაქტები არ ქონია, ბატონო. გაყალბების ფაქტები არ ქონია. ჩვენ თუ საუბრობთ საწარმოებით სტატუსის მინიჭებაზე, აქ არის კაცრი კრიტერიუმები, რომ უნდა საქმიანობდეს იმ ტერიტორიაზე და საქმიანობის სპეციფიკას თუ დაუგვირდებით, როდესაც ხდება ადგილობრივ დონეზე, ვთქვათ, რძის შეძენა, მისი გადამუშავება, ხორცის შეძენა და გადამუშავება და დიახ, რეალურად ამას გულისხმობ, უბრალოდ მე ოპონენტების მოსაზრება სამსახურის მიერ, აქ ჩვენ გაყალბების რისკებს ძალიან მინიმალურად უყურებთ. თუმცა პრაქტიკაში არ ხარკებს, როდესაც სოციალურ შეღავათებს შეიძლება მოქალაქეები კიდე უფრო რთულია, იმიტომ რომ აქ ჩვენ დღესდღეობით რეგისტრაცია გავლილი აქვს 180,000 ადამიანს, როგორც მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრებს. აქ არის გათვალისწინებული მონიტორინგის სისტემა, ჩართულია მუნიციპალიტეტები, ჩვენი სამინისტრო და მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენ სიმართლე რომ ვთქვათ, დღესდღეობით ხშირ შემთხვევაში უფრო მეტად ამოცანა გვაქვს, რომ მოქალაქეები, ვისაც ეკუთვნის ეს სტატუსი მიიღოს. კი ბატონო, და ბოლოს ბატონო თენგიზ ყველანაირად ძალიან ბევრს, რომელმაც სექტემბერში უნდა მიიღოს ეს შეღავათი. მესმის და ყველანაირად დასაჯაროს და ბოლოს ერთი მნიშვნელოვანი კონცეფციური საკითხი, რომელიც ასევე თქვენთან მინდა მიმოვიხილო, რამდენიმე არც თუ დიდი ხნის წინ ყოველ შემთხვევაში ინიციატივა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მხრიდან მომდინარეობდა, რომ ინვესტიციების ხელშეწყობის მიზნით რეგიონში უნდა დაარსებულიყო, შექმნილიყო რეგიონებში შესაბამისი უწყება, რომელიც მუნიციპალიტეტების დონეზე დაეხმარებოდა ამა თუ იმ რეგიონს ინვესტიციების მოზიდვაში. მიდასტურებთ ხო ბატონო თენგიზ, და მაინტერესებს რეალურად ეს კონცეფცია რა ეტაპზეა დღესდღეობით და უკვე გვაქვს თუ არა კონკრეტული შედეგები ამ მიმართულებით? მე მითხრა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი ასახული იყო კანონ პროექტში რეგიონული განვითარების და პოლიტიკის შესახებ, სამწუხაროდ საპარლამენტო ცხოვრება გარკვეულ პაუზაშია და ამ კანონ პროექტის ბოლომდე მიყვანა ჯერჯერობით ვერ მოხერხდა, თუმცა პრაქტიკულად ჩვენ მაინც დავიწყეთ ამ რეგიონული განვითარების აგენტოებზე მუშაობა, კერძოდ უკვე დაფუსტა მცხეთამთიანეთის და სავარაუდოდ სექტემბერში მას იქნება პირველი მნიშვნელოვანი ღონისძიება და თანამშრომლობთ იმერეთთან, რათა უახლოეს მომავალში უკვე მოხდეს იმერეთში რა სახის თანხები და აი რა მოცულობის თანხები უკაცრავად დაიხარჯეთ ქვეყანაში. კანონის მიღებამ დაიგვიანა ჩვენ პრაქტიკული ხმედები დავიწყეთ. ანუ რადგანაც იგვიანებს ამ შემთხვევაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველი ბიზნეს ფორუმი მათ შორის ცხეთამთიანეთში შეიძლება უკვე სექტემბერში გაიმართოს ამ სააგენტოს მიერ ორგანიზებული. კი ბატონო, რა სახის რა მოცულობის თანხები და აი ხარჯა ცხეთაში კონკრეტულად, ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ და ამით ვასრულებთ. აქ მე მითხრა გითხრათ, რომ ეს არის მუნიციპალიტეტების მიერ ერთობლივად დაფუძნებული, რომელსაც გუბერნატორის ადმინისტრაცია ჩართული და საერთოდ ძალიან გაბუქული არის ეს თემა, რაიმე მნიშვნელოვან საფრთხეზე აქ არ არის საუბარი, მით უმეტეს ძალიან ბევრი დონორი მზად არის, რომ დაეხმაროს ამ პროექტს და ეხლა უბრალოდ ფორმალურად მოხდა მისი რეგისტრაცია, მიდის ასე ვთქვათ პირველადი სამუშაოები და ცხეთაში დონორების დახმარებით და ამ ცენტრის ფორმები და ბატონო თენგიზ არგეული ნაწილი ძალიან ცირე დოზით შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, ძალიან მოკლედ მიპასუხეთ თუ შეიძლება, არსებით თანხებზე არ არის საუბარი. კი ბატონო, დონორების დახმარებით მოხდა ცხეთაში ამ ცენტრის ფორმირება თუ მუნიციპალიტეტიდან მოხდა ხარჯების გაღება? მე თქვენ გითხარით, რომ დამფუძნებლები არიან მუნიციპალიტეტები და გუბერნატორის ადმინისტრაცია, ხოლო მისი საქმიანობის პირველადი ფორმაში ჩართული არიან როგორც მუნიციპალიტეტები, ასევე გუბერნატორის ადმინისტრაციის წარმომადგენლები, მაგრამ ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ უახლოეს მომავალში მათ გამოუშვათ დონორიდან მიღებული საქმე. ჩვენ ეს მოხდება და ინტერესება დონორების ამ შემთხვევაში კონკრეტული თანხების აკუმულირება მოახდინონ მსგავს ცენტრებში. არა მარტო აკუმულირება, მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად საქართველოს სახელმწიფოს ევროკავშირთან რეგიონულ განვითარებაში არსებულ შეთანხმებაში, საქართველოსა და გერმანიის შორის სამთავრობო ხელშეკრულებაში პირდაპირ არის მითითებული ასეთი ტიპის ინსტიტუციებს, რომელიც დაკავშირებულია რეგიონების განვითარებასთან, უშუალოდ დაუჭერენ ისინი მხარს. კი ბატონო, ბატონო თენგიზ, ძალიან მადლობა. გასახულია და შესაბამისად ამაშველ ვაქცევთ კონკრეტულ საქმეს კონკრეტულ რეგიონებში. უნდა ვაღია, რომ აგურებლის წინაშე რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი რესპონდენტი, რომელთანაც შემიძლია ეს მაღალი ტემპერატურა და საკმაოდ დინამიური საუბარი დავიჭირო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თენგიზ შერგელაშვილს. ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის